It's an honor to have the president of Ukraine with us. We've had a lot of good discussions, ჩვენ ძალიან კარგი დისკუსიები და ბევრი საუბარი გვქონდა, დიდი წინსვლაც იქნა მიღწეული, არსებითი წინსვლა, ბევრი მიმართულებით. ჩვენ რამოდენიმე ხნის წინ შევხვდით რუსეთის პრეზიდენტს და მიმაჩნია, რომ არსებობს საშუალება იმისა, რომ რაღაც გამოვიდეს ამ შეხვედრებიდან. დღევანდელი შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანია. მე მგონი 7 ძალიან ძლიერი გავლენიანი ლიდერი გვყავს ევროპიდან. ამ შეხვედრის შემდეგ გაიმართება მათთან შეხვედრა. დიდი მადლობა, რომ აქ ბრძანდებით. დიდი მადლობა თქვენ, ბატონო პრეზიდენტო. თუ შეიძლება უპირველეს ყოვლისა, მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის, მადლობა მინდა გადაგიხადოთ ძალისხმევისთვის, პირადი ძალისხმევისთვის, რომ ეს ომი დასრულდეს. და ვიყენებ ამ შესაძლებლობას და მადლობას გიხდით, შეერთებულ შტატებს ვუხდი მადლობას. და პუტინის მიმართ ჩვენი ბავშვების შესახებ რო ისაუბრეთ, ჩემი მეუღლე უკრაინის პირველი ლედი გადმოგცემთ წერილს, თქვენი მეუღლისადმი არ არის, თქვენთვისადი. ძალიან გრძნობიარე საკითხია და დიდი მადლობა მინდა ყველა პარტნიორს გადაუხადოთ თქვენ აი ამ ფორმატის მხარდაჭერისთვის მინდა გადაგიხადოთ მადლობა ყველა იმ ლიდერს, რომელიც ჩვენს ირგვლივ არის, დიდი ბრიტანეთი, საფრანგეთი, გერმანია, ევროკავშირი, ნატო, ყველა პარტნიორი, ვინც ჩვენს ირგვლივ, უკრაინის ირგვლივ არის გაერთიანებული, მხარს გვიჭერს. მადლობა, დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის.